ქალაქთელავის 2015 წლის ბიუჯეტის პროექტის საჯარო განხილვა დღეს ნიკო სულხანიშვილის სახელობის მუსიკალური სასწავლებლის სასწავლებელში გაიმართა. როგორც ქალაქის მერმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, წლევანდელ გაზრდილ ბიუჯეტში დიდი ოდენობით თანხებია გამოყოფილი სოციალური პროექტების დასაფინანსებლად. ასევე პრიორიტეტულია კულტურისა და სპორტის მიმართულებები და ქალაქის ინფრასტრუქტურა. პლატონ კალმახელიძის თქმით, 2015 წელს დაფინანსება გაეზრდება თელავის სახელმწიფო თეატრს, რომელსაც ამ დრომდე ქვეყნის მასშტაბით ყველაზე მინიმალური დაფინანსება აქვს. ბიუჯეტი ხელფასების ზრდის ნაწილში გააკრიტიკა საკრებულოს ოპოზიციონერმა წევრმა ნიკოლოზ ვარდოშვილმა. პირველ რიგში მოგილოცავ თქვენ და მეულოცავ თელავს ნიკოლოზობის ბრწყინვალე დღესასწაულს. დღეს იყო განხილვა 2015 წლის ბიუჯეტის გეგმის, სადაც საჯარო განხილვა, ჩვენი მთავარი მიზანი არის საზოგადოების მაქსიმალური ჩართულობა მართვის პროცესში და ეს ქალაქის ბიუჯეტის დაგეგმაში ჩართულობა მოსახლეობის, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია. განვიხილეთ და მოვისმინეთ მოქალაქეების მოსაზრებები, უკვე გავითვალისწინეთ ბიუჯეტის გეგმაში და დაგეგმის პროცესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სურვილები. ეს არის მთლიანად თვითმართველი ქალაქის ბიუჯეტი, თითოული მოქალაქის ბიუჯეტი და მე გულიმწყდება დღეს, რომ არც აქტიური მოქალაქეები არ არიან აქ, არც რიგითი თელაველები არ არიან აქ და აი ეს არის ცუდი ჩემი აზრით. რაც შეეხება ბიუჯეტს, მაქვს ჩემი გარკვეული შენიშვნები ბიუჯეტთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით საკრებულო სანამ მიიღებს ბიუჯეტს 2015 წლის, გეტყვით ამას სპეციალურ ბრიფინგზე.